ჭყონდიდის მიტროპოლიტი პეტრე ცაავა მატროსოვის ციხეში არ შეუშვეს. მაღალი იერარქიის სასულიერო პირი დაკავებული დეკანოს გიორგი მამალაძის მონახულებას გეგმავდა. მისთვის მიზეზები არ განუმარტავთ. მიტროპოლიტის განცხადებით საპატრიარქოში სიტუაციას პატრიარქის მდივან რეფერენტი მართავს. მან ასევე აღნიშნა, რომ ილია მეორეს დეკანოზის მონახულების და მისი თავდებით გამოშვების სურვილიც ჰქონდა, რასაც წინააღმდეგობა შორენა თეთრუაშვილმა გაუწია. დღესვე ცნობილი გახდა, რომ პროკურატურა პატრიარქის მდივან რეფერენტის შორენა თეთრუაშვილის დაკითხვას გეგმავს. ამ წუთებში კი დაკავებული დეკანოზის ადვოკატები საპატრიარქოში იმყოფებიან. გიორგი მამალაძის მონახულების შემდეგ ადვოკატებმა ჟურნალისტებს განუცხადეს, რომ არ აქვთ ინფორმაცია კონკრეტულად ვის შეხვდებიან. შეხვედრის დეტალებს ჩვენ მომდენო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. საქართველოში პატრიარქის ჩამობრძანებიდან უკვე საპატრიარქოში სიტუაციას მართავს ყველაზე დიდი დამდაშავე შემოქმედი სცენარის ავტორი ამ სკანდალისა ქალბატონის სახით, რომელიც მე ვფიქრობ უნდა სასტრაფოდ ჩამოცილდეს ამ მართველობას, რომ გამოძიებას არ შეეშალოს ხელი და შეეწყოს ხელი გამოძიების ობიექტურად წარმართვა მის ჩართულობას მიმდინარე პროცესებში. რა ფორმით არის ის ჩართული მიმდინარე პროცესში? გაკეთებული განცხადებები, მამა მიქაელის განცხადება, სხვა ცილისწამებლური ცრუ ინფორმაციები საპატრიარქოს სახელით მისი გარემოცვისაგან რაც კეთდება ემსახურება ხელის შეშლას გამოძიების პროცესისათვის. მე ვადასტურებ, რომ სიტუაციას მართავს ისევ ქალბატონი.